Batumshi, ერთ-ერთ COVID სასტუმროში პაციენტი ექთანს ბლაგვის საგნით თავს დაესხა. Ინფიცირებული 11 სართულიდან გადახტომასაც ცდილობდა. Სასტუმროს ადმინისტრაციის ინფორმაციით პაციენტი მეტადონის პროგრამაში იმყოფებოდა. Იგი COVID სასტუმროდან სამართალდამცავებმა კლინიკაში გადაიყვანეს. Მანამდე კი უსაფრთხოების მიზნით სასტუმროს ეზოში ბატუტი გაშალეს. COVID სასტუმროს მენეჯმენტის ინფორმაციით იქ 10 დღის განმავლობაში მკურნალობდა და ამ ვადაში აგრესია არ გამოუვლენია. Საათებში გარკვეულ ინციდენტს ჰქონდა ადგილი. Დეტალებში სამწუხაროდ ინფორმაციას მე ვერ მოგაწევს, რადგანაც გამოძიებიდან გამომდინარე არ შეგვიძლია ანუ გარკვეული ინფორმაციის მიწოდება. Მე მინდა მადლობა გადავხადო ჩვენი სასტუმროს დაცვის სამსახურს, უსაფრთხოების სამსახურს, ასევე შესაბამის უწყებებს, ვინც მოახდინა დროული რეაგირება. გაიშალა აქ შესაბამისი ბატუტი, აპირებდა ანუ გადმოხტომას, სხვა ძალიან გთხოვთ, თავში ავიკავებ. Ჩვენ უსაფრთხოების მიზნით ჰქონდა ბატუტი გაშლილი, არ ვიცი რას მოიმოქმედებდა, მაგრამ დასრულდა წარმატებით ეს ოპერაცია. შეიძლება და უფრო ფატალური შედეგი ქონოდა. სამწუხაროდ და დაზიანებები. სამწუხაროდ მე სხვას ვერაფერს ვერ გიპასუხებ. უმნიშვნელო ინციდენტი შეიძლება რაღაცა უმნიშვნელო ნაკაწრიჭრილობა ქონდეს ექთანს თითის არეში. Ჩვენ ვიცოდით რომ ეს იყო მეტადონის პროგრამაზე. მეტადონი ეძლევა ერთაემავე დროს დღის პირველ ნახევარში და ღამის საათებში არ იყო გათვალისწინებული მეტადონის მიწოდება. ვერ გეტყვით ახლა რა მოხდა. შეიძლება რაღაცა აგრესია გამოავლინა. ფსიქოლოგი შეიძლება მუშაობდა სანამ მოვიდოდა, მაგრამ ჩვენთან არ არის გათვალისწინებული ფსიქოლოგის მოწვევა, თუ ამის აუცილებლობა არ არის და არ იყო ამის აუცილებლობა, რომ ფსიქოლოგი მოგვეწვია.